დუბლი პირველი. შენ ესეთი პიპა არ იქნება, ძმა. უკვე მაქვს ჯიგარი. აბა, ბა, ბა. ვენომი და სპაიდერმენი და რა ვიცი. სად გიყენი ერთი შენ ღამე მანქანა? მე ვიცი მაგოსკის ბავშვები. ხო, ცალი გვერდი აღარ დახვდება. გაიარო საღამოს და სწორზე როდებენ მასკვა და მაგას რო ნიშნავენ მაგ თავზე. თა რომ მოგვიყეთ რას აკეთებთ? საქმის კურშო ჩაგვაყენებს. ვერა მაქვს მე. კადრი ახლოს თუ შეიძლება. პნეუმო დაგიდება. ბადუშკები. თან ახსენი რა პროცესი ევალება, რას აკეთებთ? აი, ბევრმა არ იცის მაინც. ეს თუ გავაჭახუნე ეხლა შენ მე ნახე და ეს თუ შესწავლი მაგნაყილი. არ წაიდეს უკა. აი. ჩერდა ხო? ე. ბობო აღარ უნდა ბობო დაკიდე. აუ ლაპარაკი მინდა. აი. ეხლა რა ხდება ეს უნდა გავიყვანო ის. მე უნდა წამოვიდე გავიყვანო მეორე, უნდა წამოვიდე გავიყვანო მესამე. მეყოფა ეს რა? აბა რა გეგონა ჩემო ძმო, პნევმოგვინა და რამე. ესე იმუშაობა რა. ვიღაცას გრძელი თითები აქვს. ზიში წასამბროები. მასკვა, თან იწეოდა შენს ახალ გამშვებს ხო არ ანახებდი. მაყურებელს, საკმაოდ საინტერესო იქნება. ვეში სომივა ჩემო. ნახე, რაც ცხოვრებაში არ მქონდა და სხვების მშურდა და მინდოდა რომ ეს მქონოდა. გამშვები, ნერჟავეიკის. საფითაო, ლამაზად. სპეციალურად 190-თვის შეკერა. ჯაბას მადლობა. იმენა. იმენა იქ. ხოფაც არ მოგინდება იქ, მარტო მაყურებინეო რა. მე იმინა მაგას დამივასა რა. აი ხმას კი მალე მოგასმენიათ, სპოილერი იყოს. აქ მინა არ ნახულად სასიამოვნო. მაგას ელემენტი მალე უჯდება? ნახე კოსტა. ნახე კოსტა. ალო. ტრაილერების გვერდზე უნდა შემოხვიდე. ხო. აი ტრაილერების გვერდზე ბევრი მერცედესი აყენია, ეს რო არის დიდი განათებული. აი ეს არის გამშვები. ამაგარი გავაჭახუნე. მე რა ვაქ და გადაგეტარებინა. პროსტა აღარ გითხარი ეხლა რა. რატომღაც მგონია რომ სხვა ზომა მოიტანე? ზომა მოვიტანე ერთი ზომა. არა. ესეც ანალოგიურად. ნუ ერთი დეცია დგას სხვაობა. მერე როგორ შედის? შედის. რა. ეს წამოვიდა და მოვიდა აქ. უკანაც და ქარხნულად გადაკეთებული არ არის. იმინა ამისია. კიდევ სად გინახავთ საქართველოში სტოძო პნევმო დაკიდებაზე? უკვე აქ არის. არა. ნუ ამის გარდა რა თქმა უნდა. ამის გარდა მგონია, მე მგონი რომ არავის არ აქვს. ნუ ქართულ YouTube-ზე ასე მგონია რომ პირველი იქნება. აქ ეს უნდა წამოვიდეს. აბა აქაც გააჭახუნე მიდი. არა, ეხლა ზედმეტობით გავაკეთებ. აი ესე. აი ესე. ნუ ეს წარმოიდგინე აქედან აი ესე. გადავიდა და შევიდა საბარგულში და საბარგულში დადგა აი აქ. ბალონზე. აიღებიან. სანამ შენ მაგრატას მოიტან, კი არა, დანას მოიტან მე მანამდე. რა თქმა უნდა, უცებ და მარტივად მოგვარდა. ჰა? ბობო, კაი დროსი აღარ გვინდა. გაგლახეს. ვალერა გარეთ. ალო. ხომ არ დაოპაუზო? დაპაუზე და როგორ მერე? აი წითელს დააწექი ზიაში და გაფიშე. დუბლი პირველი. შენ ესე ტიპი არ იქნება ძმა. უკვე მაქვს ჯიგარი. ბა. ვენომი და სპაიდერმენი და რა ვიცი. სად იყენი ერთი შენ ღამე მანქანა? მე ვიცი მაგოსის ბავშვები. ხო, ცალი გვერდი აღარ დახვდება. გაიარო საღამოს და. სტორზე როდები მასკვა და მანქანას რო ნიშნავენ მაგ თავზე. თა რომ მოგვიყეთ რას აკეთებთ? საქმის გუშო ჩაგვაყენებს. რა მაქვს მე? კადრი ახლოს თუ შეიძლება. პნევმო დაგიდება. ბადუშკები. თან ახსენი რა პროცესი ევალება, რას აკეთებთ? აი, ბევრმა არ იცის მაინც. ეს თუ გავაჭაფუნე ეხლა შენ მე ნახე და ეს თუ შეცდომით მაგნაყილი. არ წაიღეს უკა? აი. ჩაჟდა ხო? აი. ბობო აღარ უნდა ბობო დაკიდე. აუ, ლაპარაკი მინდა. აი. ეხლა რა ხდება ეს უნდა გავიყვანო ის. მე უნდა წამოვიდე გავიყვანო მეორე, უნდა წამოვიდე გავიყვანო მესამე. მეყოფ რა ეს რა? აბა რა გეგონა ჩემო ძმო, პნევმო გვინდა და რამე. ესე იმუშაოა რა. ვიღაცას გრძელი თითები აქვს. ზიში წასამბროები. მასკვა, თან იწეოდა შენს ახალ გამშვებს ხო არ ანახებდი. მაყურებელს, საკმაოდ საინტერესო იქნება. რეჟისორი ვარ ჩემ. ნახე, რაც ცხოვრებაში არ მქონდა და სხვების მშურდა და მინდოდა რომ ეს მქონოდა. გამშვები, ნერჟავეიკის. საფითაო, ლამაზად. სპეციალურად 190-თვის შეკერა. ჯაბას მადლობა. იმენა. იმენა იქ. ხო არ მოგინდება ის მარტო მაყურებინეო რა. მე იმინა მაგათ დამივას რა. აი ხმას კი მალე მოგასმენთ. სპოილერი იყოს. მა აქ იმინა არ ნახულად სასიამოვნო. მაგას ელემენტი მალე უჯდება? ნახე კოსტა. ნახე კოსტა. ალო. ტრაილერების გვერდზე შენახე. ხო. აი ტრაილერების გვერდზე ძველი მერცედესი აყენია, ეს ზვარი დიდი განათებული. აი ეს არის გამშვები. რა მაგარი გავაჭახუნე. მე რა ვექ და გადაგეტარებინა. პროსტა აღარ გითხარი ეხლა რა. გამოაძვე იქნება. რატომღაც მგონია რომ სხვა ზომა მოიტანე? მოვიდა ერთი ზომა. არა. ესეც ანალოგიურად. ნუ ერთი დეცია დგას სხვაობა. მერე როგორ შედის? შედის. რა. ეს წამოვიდა წამოვიდა და მოვიდა აქ. უკანაც და ქარხნულად გადაკეთებული არ არის. იმინა ამისია. კიდევ სად გინახავთ საქართველოში სტოძო პნევმო დაკიდებაზე? უკვე აქ არის. არა. ნუ ამის გარდა რა თქმა უნდა. ამის გარდა მგონია, მე მგონი რომ არავის არ აქვს. ნუ ქართულ YouTube-ზე ასე მგონია რომ პირველი იქნება. აქ ეს უნდა წამოვიდეს. აბა აქაც გააჭახუნებითი. არა, ეხლა ზედმეტობით გავაკეთებ. აი ესე. აი ესე. ნუ ეს წამოვიდგინე აქედან აი ესე. გადავიდა და შევიდა საბარგულში და საბარგულში დადგა აი აქ. ბალონზე. აიღებიან. სანამ შენ მაგათას მოიტან, კი არა, დანას მოიტან, მე მანამდე. რა თქმა უნდა უცებ და მარტივად მოგვარდა. ა? ბობო, კაი დროსი აღარ გვინდა. გაგლახეს. ვალერა გარეთ. ალო. ხომ არ დაოპაუზო? დაპაუზე და როგორ მერე? აი წითელს დააწექი ზიაში და გათიშე. ძლივს გავმართე როგორც იქნა ტელეფონიდან. აწევა, დაწევა, სიყვარულობა რაღაცა. აი ეს ნახე. გახა. ისწორდება რამე და წინა მარცხენა ათიე, მერე წინა მარჯვენა ათიე. მერე ლოურაიდერი რო არის უკანაც აწია და გახდა ეგრევე ოფროუდი. შეგიძლია რატო ოფროუდი თუ არ გინდა? წინა დაწიო რომ გუზზე ამუშავო უკანა მხარე ქონდეს და აწეუნდი რა. არა და ადგე და უკანაც დაწიო რა. ეი მინა მაგარი აღწერეს. პროსტა კაკი მინიმა ესეთ გახარ და ერთობი რა. ღირდა წვალება. წერთ უ მეჯე. უკანა MJ. მას ხო გვეღადავე. ლოგიკურად ეს იქნება უკანა მარცხენა. აი შეერდე დაიც. ყველაფერია მისორგული. ესეც უკანა მარჯვენაა? ეს გავუტოვეთ, რო ვიცი რა არის. ეს არის რესივერი. ეს არის ცენტრალური. წითელი რაღა არის აბა? ეს არის კვეთი ერთად გაბერო. დაუშვიო. UFC იაგაგება. მგონებ ერთი გადამღები გვინდა ვინმე. ეს ვერ გავიგე ვაფშე რა. ეგ გემისმა არა. კი. აი ამ მოხდა. არ შეცვალო? ბიჭო, ეგ რამე დამცლელი ხო არ არის? ყველას ერთად. ეს იქ არაა შეერთებული. ეს რა გინდა? ეს არის შემომავალი აქედან. გაჭედილია თორემ. ამას ინსტრუქცია არ მოყვადოთო? ბიჭო, ახალი როცა იყო რო იყიდეს კი იმას. ვიღაცამ გადააგდო. აი, კაი, რა სიტყვიება? ჩანგეს კუკე ლანგუაგე. მოიცა ბიჭო ეს. ეს რაღა არის? ეტყვი ხა აქ რა ხდება? ეგ ის არის რო გითხრა. ხო, ეს გავარკვიეთ, რაცაა ხელის ნასოსით რო დავბეროთ. აგი. ესე იგი. ეს არის ეს. აჰა. უკვე წინსვლა. ვიცი ღვთისნიერმა გამოიარეთ ვინც ერკვევით. ან ინსტრუქცია თუ გაქვს? მერე ეს იქ უნდა შეერთდეს. ანუ ეს არის ის იქ. ეს ზაგლუშკა? ხო. ამ ეტაპზე ზაგლუშკა. კი ხო. აი და ცოტა ხანი შემენაცვლე ხელი მეთქი. ამას ეხლა. კაი, გათიშე და რო ავაწყობ მერე იმას ვაკეთებ, გავაგზავნებ. ავიღიმო? გაიღიმე. ვაიმე. ნუ გეჩინია. ნუ გეჩინია. ჰა? შენ აბსოლუტურად ამუშავებ. რატო სატეზი? Listen right. ეს რას ნიშნავს პროცენტი? ის არის, რა ქვია, ეს არის ლოუ რა, დაბალი არისო, წნევა ამაშიო. ბიჭი ხო არა? ხო გიწერს არის დაბალიო და მე მე დამცველი. იგი ახალ რაღაცა დაამოღალე. თამაშობს. რომელია დამცლელი? გავარკვიეთ. წითელის გვერდზე არის დამცლელი უეჭველი. აზე არა ხარ მიგო დამცლელი. აბა სადა? ზედვი აქ იქ დილკები. და ის მეხუთე რისი არის? ის მეხუთე რისი არის? მაგაში კი ვაისაუბრ ხო ისი. ბიჭო ის ბაზარი არაა, მოსკვა. საბარგულზე რო დავაყენოთ? ვიცი ბიჭო. ეს რა არის, რატო ითიშება კაცო? ვაუწიე დროს მიმასქენ ბიჭო, არ გაიქვა ჩაქროს ტელეფონი. აჰა. წინა მარცხენა. რა წავიკითხე მან რა ეწერა, ნახე აბა. აი იქ რამე არ წაგიკითხე ახლა, შენ თავს გაგიტეხო. ვაი მე გამოვიწე. აქ არა, ეს არის რა წერია აქ? აი ეს უნდა იყოს მარცხენა უკანა, ნახე აბა გაუ. რა წერია? მანდ არაფერი არ წერია. რა წერია? წინა ის რა ქვია, მარცხენა, კი არ მარცხენა. რ ეს არის right. ინგლისური. Left rear. გესწავლა ინგლისური. ადი ბასტა ფოლომასტერი რაღაცა მოიტანე. აი რა მოგიტანო შეჯერა. აი შეჩემ იმდენი გვაქვს ბავშვებს არ აქვს სკოლაში იქ. იმენა ბიჭო, იმენა რა. ასკვა. რომ ნერვიულობ ჭამ. ეს ბასტაც მოგიტანე და ფლომასტერი, შურავი ორივე ფლომასტერი არ ვიცი. რომ მიიტანე ოშ მამაკითხე სკოლაში როგორი მე არა? გავლით კი. გავლით მე თორდე ვიყავ მე. წინა მარცხენა. ოთარ შეხედი აქა, არც ინგლისური, არც ფრანცისური, ქართულად მოო, წინა მარცხენა. ზოგადად გავიცე. წინა. რამაზ ნელა სასიკვდილო ილითი არ ჩაატარო. ძალიან მარტივი იყო, ხო დაინახე? იცლება. ესე იგი, ლეგენდის თანახმად ეს არის LF front left. მარცხენა. წინა მარცხენა. კი. რომელიც უკვე მე მაქვს. თუ რა მასე ეწერა? ბიჭო, შენ მე ვისი გჯერა? მაგას როგორც არ მიაერთებ ისე იქნება კაცო. არა ბიჭო, აი გავიგებთ ახლა. წინა მარჯვენა. და რა წერია მანდ? ოთხიანი აწერია ვაფშე, მაგრამ შენ წაიკითხი აქ. იქით შეატრიალე, მეორე მხარე შეატრიალე. მაღლა წინა ვიждებ ჩართული. როგორ ხო შეუშვი წინა? იქითა შემოატრიალე კაცო. ეს არის. აჰა, აქ არაფერი არ არის. ეს არ წამიკითხა, მე წავიკითხე. გაჩერდი. ასე რე. რა. მიდი რა ზურა დაასწი რა. აა. აი ნო. ეს ხო აქამდე. გავეშლი. რამდენ მასკვა, მგონებ რაღაცა იბუთქებს და. ეს ჩაი არ დამჟავდა ვაუ. შენ გაიგე. იმდენი ხანი რა ჟე ხო? ეგ არის სამი დღის. რა ხო? აუ, გაშნაგეცვია. მოიცა გავავლე. კაროჩე, ეს არის წინა მარჯვენა. აი როგორ გავცე, მე გასველი არა ვარ. არა, ერთი ჭიქა არის აგერ, ერთი არ არის. შენ მაგაშები და შენ? აქვს შენ. ახლა როგორ გავიგო ეს წინა მარცხენა თუ წინა მარჯვენაა? წმ არის. ამიტომ აქ უნდა მიუწეროთ ჯ. მარჯხენ. ჯ. რამას მოითარსები. უკანა მარცხენა. მასკო გონებ ეხა ხალხი ეს ვიდეო რო დაიდება. ვერ მიხვდება რას აკეთებ და ერთი ორი სიტყვით რო აუხსნათ. ბიჭო. ხა ჩვენ ვიცით რასაც აკეთებ, მაგრამ მასე არა ჯიგარო, აი ასე იცლება უკანა. არ იცლება ეგრე, სანამ აქ რაღაცა წნევა სადღაცა არ წავა. ეს არის უკანა მარჯვენა. ბიჭო რა არის უყურე, ამას რო გამართავთ, კომპრესორსაც ამას რო დავაყენებთ, ტრუბკები. პროგრამა ხო დაკავშირებული გვაქვს უკვე? ეხლა ჩვენ ნახე, რომელი რა იყო? აა, ესენი არის პოსლეზამკა და პასტაიანი პლუს იყო წითელი, ვარდისფერი იყო პოსლეზამკა. ეს სერი იყო ეგენი აი იქ აღარაფერი არ არის. კომპრესორი იქ არაფერია. აი ეს არის მარტო იქ ჩართული. და შავი იყო მინუსი. ესენი იყო კომპრესორები. მოიცა იქით გადავიდე. მას ესე განათება რომ უხოდოთ აქ კაი იქნება. იმიტომ რომ რას აკეთებ ხალხი ვერ ხედავს. ბიჭო, ჯერ მე გავიგო რას ვაკეთებ და. ჩვენ კი გავიგებთ. ეჰე. რაცხა? აუ ეხა. ეგ ტყუილად დაადე ხუთ. ო. მასე მაგრამ დააცეცხლა მეექვსე. ნახოთ აბა iPhone-ი აჯობებს თუ Android-ი. ჩუ ვიდეო ხო უნდა დაამუშავო. რა უნდა დაამუშავო? რა ვიცი მე ვიდეო დამუშავება. არ მიიჭრა, მოჭრა ცოტა. არაფერი არ ვიცი მე. ბარემ ლაივი ჩავთოთ. ჯერჯერობით თუ გინდა გათიშის ენამ გავიგებთ აქ რა ხდება. წითელით ხო? ეგ მოუფიქრე, კაპიროში კი. გახსოვს ჩვენ ბავშვობაში რო იყო კაპიროკა? რამდენ დამიდია რა. აუ ერთი ბიჭო სახლში უნდა მეგდოს და წამოვიღებ გავაკრათე. დაჟე ისიც უნდა მქონდეს რა ვქე, შავი ხო იყო და წითელი ფერისაც ქონდა. გადაო. ბიჭო მანქანის ფერზე წავა რა, ის წითელი კაპიროკა. არა, ჩემთვის არ მინდა კაცო. ბიჭო არა მანქანას მოუხდება. რომ მივცე იმ. ბევრი კი არ არიან კაპიროში კი თითქოს ჩამოსაცვლელები არიან. საზოლო დავაჭერე და ნახმარი კადიში დავუყურე და გამოვიწევს. და ბოლოს გუჯა მესამე და მეორე გავუკეთა თუ მეოთხე და მეორე არ ვიცი კომპონენტ არ დიდი ხმა ქონდა იმენაც რაოს. გარბოდნენ ტურები? არა, ამ კაპიროკა გადატანილი იყო, კაპიროკაზე აი რა შიოდა აი. კარგია. ეს ბიჭო, ეს ამას ის ამას. ნერჟია თუ ალუმინი? რომ შეივსება და ქსს რო იძახის თვითონ ქსს. აი, აა, ეს არის. ეს ნერჟია, ხო? ესა ალუმინია. სუეთი წამოგიდებო. აა რატო იცი, ანუ სამაგრების პუნქტში ჩვენ ძმა და მეგობარ მიშოს რო დავადუღებინოთ სამაგრები ლამაზად. თუ იმით რა ქვია, ლასტებით. არა, ძმა, შეიძლება, აი აქ ეს სამაგრი აქედან. ხო, ანუ მაგას ვიძახი რა, უყურე, აი აქედან აი ასე რა. აქ ეხა მე ახლა უფრო მაგარი იდეა მომივიდა. ეხა ესე სამარეჯით აი ეს გავხუტოთ. სამარეჯით შევუჭიროთ, ხო იქნება? ბიჭო, მაგარი იქნება პროსტა რა არის, წნევის დანაკარგი გვექნება. არა, ძმა, დაისონის გერმანია კიდევ. ეგ ვაფშე მაგარი არის. ანუ ეგეც კაი იდეა არის რა, სამაგრებ. ეს მომეცია ეს დინამიკების პოლკა. რამ სიმძიმეა მასკვა რა არის? თონაზე აღარ მაქვს მე პრობლემა. ბიჭო, მე მაქვს ზატო თონაზე პრობლემა და როგორ ეს იქ დანაკეთებია? ბიჭო, აშკარად ინსტრუქცია. ეგრე ვერ გატეხე. მომიკვი? შემოვშვა. ეს ვა. მაგრამ ინოვაცია გაიკეთებინა და კარებებს ისე იქნებოდა. კელ კაი ბიჭი ხარ, მაგრამ ჩქარი. ყველაფერს ნუ კი ამბობ. ტექნოლოგია. так. მერე ვიღაცა გარედან დააყენებს იმას ზამუხს, მე ესე ვქენიო და რა მაინტერესებს, ეს წითელი ფერის არ ქონდა ეს ტრუბკები? არა, ვერ ვნახე. ვერ ვნახე. და რო შევღებოთ? ამდენ უსაქმური გვყავს და. იცი რა. так, ეხლა ნახე რა ხდება. ეს არის ჩვენ ერთი გუნდი ვარ. ესენი ვამოვალაგოთ არ გინდა ჯე. მაგერს ამოვალაგებ. აჰა, ქარხნული დილგა. ქართული იყო, ხო? რა თქმა უნდა. ქარხნულია ყველაფერი გადაკეთებული. მე პროსტა ერთ რაღაცას ვერ ავხვდები, რაღაცას ანუ იქ იმ მანქანაში. მომე ტელეფონი ბიჭო. მე სუათი გადავუღე ახლა რომ წაიყვანა ეს? არა. ბენზინი გამითოვდა. იქ იმ მანქანაში ნახე რა ბურდაცია არის, მაგრამ დალაგებული ბურდაცია არის. ეს არის ეს. აი ეს. არის ეს. ეს. მიდის ბალონში. კომპრესორიდან. ხო და გარეთ გადის სამი ტრუბკა, ოთხის ნაცვლად. ხო და მე აი აქ გავიკვანძე. ეს შემოდის ამათში, აი აქ. ხო და ვერ ავხვდები რატო შემოდის. რესივერი სადაა თვითონ? ეს არის რესივერი. არა, აი ეს რესივერი რაღა იყო და აი ეს. ეს აქ არის კაცო, ამაზე 6 ტრუბკა აქვს, 4 ტრუბკა აქვს. და კომპრესორის ადგილი მოფიქრებული გაქვს? კი, კომპრესორი სიგურდდება იმას ზაო. აა. ოთხი LR front. ჩანგეს კუპე ლანგუაგე. ჩანგეს კუპე ლანგუაგე. ნახე ახლა რა ხდება. ეს არის LR. მარცხენა მარჯვენაო. არა, მარცხენა უკან. Left right. Rear. Left rear. ლარდ? ჩანგეს კუპე ლანგუაგე. F front. ხო? LF-ია წერია მაგას. ძმობას გაფიცებ, აი ეგ LF-ი სად წაიკითხე? L და F-ი. Left front-ი? ხო. აი ახლა ეგ არ წაგიკითხი რა წერია? ბიჭო, უყურე გამორიცხვის მეთოდით. LR. Left rear. Left front. Sack. ბიჭო, რა პრობლემაა, რო შევაერთებთ? გამოჩდება. 2 4 6. მე ეწამე. ვფიქრობ ესეთ რაღაცას. L R ეს არის შემავალი ცენტრალური კომპრესორიდან. კი, წითელი არის შემავალი. მასე მახსოვს მეც. ეს 4 ეს იქნება მერე ბალონში მიმავალი. ბალონში მიმავალი. და ეს არის ის რა ქვია? არა. არა, ეს ბალონში არის ბალონიდან მომავალი. ბალონიდან მომავალი. ეს 4 ცალი არის. ეს ვინ არის? დამცლელი? ეს არის დამცლელი. უეჭველი? წესით, თუ არა ზაგლუშკა. და მე შეიძლება დიდი ხმა გქონდეს. რომელი საათია? როცა საათს დახედე. მითხარი რომელია? 11. 11. 2 საათის მერე ვცდილობ ჩემ მანქანასთან მოვიდე. 2 საათის მერე ვცდილობ. და ეხლა მოვჭი და გავუშვი ხალხი და იგი ეხლა ვაგრძელებ გუშინ საღამოს მერე მიტოვებულ საქმეს. აქ ყველაფერი ტოპში ჩავალაგე. აგეა თუ აქ მქონია და ვეძებდი. გუშინ ყველაფერი ჩავალაგე, აი გავაძრუნე სულ ყველაფერი სექსუალურად იმენა. და ეხლა წავიდით საღამოში. საბარგულში, ნუ ყველაფერი როგორ დგება, იცი, იმინა სექსუალურად. ადამიანურად რა, როგორც საჭიროა. ობა. ვაიმე. მასკვა ნეტა კუდუსუნი იყოსო არ იყოს? არა, მიზგული კაც მოკლავს შორები. გუშინ თოკო იღებდა ვიდეოს და კაკრას იქ რაღაცეებს ბაზრობდით, რაღაცეებს და მიმბაძველებზე რა. და მაგარი რაღაცა გამახსენდა რა ეს მიმბაძველა სასტავი ის არიან რა, კაპიროშიკები რა. ხო გავაკეთე რაღაცეები და მომბაძეს ხო. თლად ჩემნაირი რო არ ყოფილიყო და ეთქვათ რომ ჩვენ გავაკეთეთო, რა გააკეთეს იცი ტიპებმა? წარმოიდგინეთ, აი მე ხო აი ბალონს ვაყენებ. აი ესე და ნახე ტრუბკები აგერ აქვს ხო? და მოიცადე და ეს ძუძუკა აქვს ზემოთ. იმათმა რა ქნას იცი? ქვევით მოაქციეს. არა, სისტემა ანალოგიურია აწყეს, ანუ ყველაფერი ზუსტად. ოღონდ შემოდრიალება. ვალა ესო ტექნოლოგია. ჩემი მოგონილიაო. და აი ესე გააკეთეს ინოვაცია. ნუ ზოგადად ფანტაზია ტექნოლოგია უხდება მაგას. ფანტაზიას საზღვარი არ გააჩნია. ჯო რა ცდილობ ეხლა რის მოხოდოს? ეს იცი რა მაგარი რაღაცა ყოფილა? ეს იცი რა არის? ეხლა მივხვდი მე ეგრევე, რო გავხსენე, ეგრევე მივხვდი რაც არის. ხო. მე მივხვდი რაც არის. იცი რა არის ეს? აბა რა არის? რა არის იცი? რა არის დამცლელი იმის რა ქვია? არა, წნევის. დამცლელი ეს არის. აბა ეგრისია. აჰა! ეს არის კომპრესორი გაგეთიჯა, ხო? აქედან დაბერა. გასასიგა. ეს არის პიპკა. ეხლა მოვა მეორე შემცვლელი რა. არის პიპკა. და ჩაგეძიები და რომელი ნასოსის, ფეხის თუ ხელის? აი ეხლა ელექტრო. ხელი გავაკეთე და ინახე ესე გავაკეთე, ხელი რა. ეხლა ელექტრო თანამედროვე. ოღონდ ლაპარაკში არ მაგაება. თორემ შეიძლება დიდი ხმა ქონდეს. აქ ეხლა მე პრობლემა რაც მაქვს, არის ის რომ აი ეს მაგ თურმე აღსადგენი ეს მაგარი გავაჭახუნე მე ეს. და რატო გადაჭერი? მე ბოდიში რატო გადაჭრეს? არ ვიცი რატო გადაჭრეს, მაგრამ არა პრობლემა ამას მოხსნი და ამას აღვადგენ მე. ძალიან ჩვეულებრივ. რა მაინტერესებს, აღდგენილი და იმ ეს ანუ ასეთ სამაძელკას არ ჯობია? გავაკეთებ, კაცო ჩვეულებრივ. ახლს გავაკეთებ არ მირები. მაგას გულისხმობ. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამ მანქანაზე პერეძელკები არ გვინდა? ხო, ოპერადორობა არ გვიყვარს. ჩვენ არ, ქარხნულია ყველაფერი. ყველაფერი არის. ხო. გაკეთებული ყველაფრის დედავატირე ბავშვის გარდა. იქ დარბი აქციით ყურადღება. იქით BMW-ში იცი. ვერ გააზრო, რა ოპერაცია. 220 წი მუშა. ძლიერია. 220 წი მუშა. მუშაობს. იქ გამოდის? რა ვიცი. დრაივიდან უნდა მოდეს. ოთა. მე პირკამერა. მას უკვე ახალი წესის მორჩებით. ბიჭო, იდეაში მანქანა ეხლაც იქოქება. ან მორჩენას გულისხმობ? ვერა. კი. ვერა კი, რომელი? აი უეჭველი. არ სწორი პასუხი. უეჭველი არ დარბაზის დახმარება, მორჩება თუ ვერა? ის ახლა ეგრევე რაღაცას იტყვის. რა მოხდა რა ხარ? რაღაცა კაბელები გადააბად. ეხლა ნახე რა უქნას ერთი ჩუქა ვიგონე. უყურებდა. მე ფინს რაღა დაამონტაჟა, რა უმედურება. ბიჭო, ეგ არის აუ ეს არის ის კონდიციონერის გაგრილება. აა მოიცა ნახე ბიჭო, აქ შემოდეს. ბიჭო, ეხლა ნახე ეს თუ იმას ქნეს, რა ქვია, ანუ აი ეს. ვიღაცებმა თუ მიითვისეს და ანუ მიითვისებენ, ოღონდ უყურე რას იზავენ? აქეთ გადმოდებენ. ან აქეთ ხარეს განმოდებენ, ან შეიძლება ახლა რო არავინ თქვას, რომ მას ვიჩესნაირად გაკეთებულიო, ადგეს და აი ესე გააკეთებს. შემოატრიალოს, ხო და იტყვის რომ მე აქედან მაქვს გაკეთებულიო, შენი რან უნდა იათაესო მოფიქრებულიო, იმინა. უფანტაზიო ტიპი იმინა. მაგრამ რო ბაძავენ ეგ ნიშნავს რომ ესე იგი კაია. თავარია რომ თავარი ისო დიდი ხმარი. გიალოს არ მიბაძონ. აი ეგრე. ეს ეხლა ისე მოიცა ეწამე. მე ერთ რაღაცას ვერ ავხვდები. იმას ერთი, ეს ნავოროჩენი იყო. ორ კომპრესორიან. ამ დაგვი ორ შტეკერია. ორ შტეკერია. საგლუშკა გვაქვს მაგისთვის? ეხლა ისინი როცა იქნება მივა ის ჩემი ისა მაგ კაპიროვშიკი. მაგარი სახე რა მაგაზე. აჰა, всё. ყველაფერი გავიგეთ, ყველაფერს გავაკეთეთ. წერა ხო ვიძახდი მუშაობას არ მართლიან მეთქი. ეხლა ლუქი მაგ გასაკეთებელი და სანამ ისინი მოვლენ მეთქი რაღაცას გავაკეთებ მეთქი. გამოგიჩნდა ეს საქმე ხო? და აჰა, მოვიდა მარსაგა და ეხლა მიდი და აკეთე ისა. მაგე ის. უჩხომავალე. გაუმარჯობა. ჩვენიო. ყველაზე მაგარი მანქანა ამ ეზოში. სად აბა მანქანა? ამ ეზოში. გაჩერდი ბიჭო. ყველაზე ამაზე მაგარი დანავარუტებული მანქანა ამ ეზოში არ აყენია. ბიჭო, ვაფშე თუ გინდა შევეჯიბროთ. ვაფშე სტოკით გაჯიბრებ თუ გინდა. თუ გინდა შევეჯიბროთ. სტოკით. არა, მაგას არ ვაკეთებ ეხლა მე ჩემ თავს, რო. ნავაროტკებში გინდა? ნავაროტკები? გინდა ნავაროტკებში შევეჯიბროთ? ნავაროტკები? ნავაროტკები. ნებისმიერი, რომელი აგე 6 ლიტრი ხო აყენია GLS. მერე? თუ გინდა დავთვალოთ ნავაროტკები. გაჩერდი ბიჭო, რა გაქვს? რა მაქვს? ყველაფერი. ვაფშე არაფერი. ყველაფერი ვაფშე. არაფერი არა გაქვს. ბიჭო, მანქანით დამაქვს კერხერი. ანუ ჩაშენებული კერხერი მაქვს. რა გაქვს? შეხედე? რა გაქვს? რა. 1 2 3 4 5 კნოპკა. 5 კნოპკა. რა. 5 კნოპკა. მაგ 6 კნოპკას ხელი რატო არ იდე? ბიჭო, აქ არ არის კნოპკა იმით. რა არ არის? არ არის კნოპკა. რა არ არის ბიჭო? აბა სად არის კნოპკა? არ არის. ეს ტრექშენის გათიშვა არის. 6, კაი. ეს საბარგულის გაღება და კეტვა არის. კი ბატონო. 8. ეს ჯალამბარისი სალონიდან მართვა არის. 9. კაი, ეს ფარები, ანუ კაი, ეგენი არ ჩათვალა. 9. მენე. 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17 კნოპკა გაქვს და მაგნიტოფონი სად არის? მაგნიტოფონი არა გაქვს? მაგნიტოფონზე კნოპკა არ არის, მაქვს მაგნიტოფონი. რამდენი იყო? აქსესორულია. 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 16 კნოპკა გაქვს და ამ პულტზე კიდე 3 კნოპკა, 19 კნოპკა და აქაც 2 კნოპკა. კაი, 20 და აქაც 22 კნოპკა გაქვს. კაი, აი, გზევით ნახე, 22 კნოპკა და რაცია გაქვს. რაცია. წამოეხა იმას ერთ კარებზე აქვს მაგაზე მეტი კნოპკა. კაი, მასხარაობები, რომელს იყენებ მერე? ბიჭო, ვისთვის მასხარაობა, ვისთვის კომფორტის ზონა. აქ რა ბევრია კიდე. აი, ეს არც ერთი კნოპკა- რასაც ხედავ ეხლა შენ, თან ყველას იყენებ. რომელიმე ანუ, კნოპკამ რეალურად. შენ გიშველა როცა მე ჩაგტოვე? იასნა. რომელმა ჯერ გიშველა? ჯერ შენ ვერ ჩამტოვე ვერსად, მაგრამ ჩაგტოვე. აი, და რითი ჩაგტოვე? თვითონ არ იღებს თან. ანუ რითი ჩაგტოვე? მე აი გახედე, ადამიანია. ეგრე გამეკეცი. რა გაგექცე ბიჭო? რო ვერ დადიოდი ადექი და დაამტვრე ემელი და გაყიდე. არა ძმა, ტრიპიატი ემელით ჩაგტოვე. ბიჭო, ისე მაგარი ბედნიერი ხარ შენ, ხო? აი, რაღაც ხრივ, მე გეტყვი რატო ხარ ბედნიერი. აბა, ზღაპრების რო კიდე გჯერა. ბიჭო, მაგ ხრივ ბედნიერი ვარ. ანუ შურს შენი რა, ეგეთ ზღაპრების რო გჯერა. ტრიპიატით მე შენ ჩაგტოვე. აი, მაგისი ვიდეოც. ბანახე. შენ ვიდეოს მოვძებნი იცოდე. აი იცი რომელი მაგ რო არ მაბუქსირებინებ. ბაზარი არა, შენ ხო არ დამიბუქსირე. ხო, არც მე არ დაგიბუქსირე. მენე. აჰა, უყურე ახლა დაუბრუნდეთ საქართველოში. გაცდი. არა, რა გავცდი ბიჭო. აგე, გაცდი. არც იცი საქართველოს სად არის ბიჭო. ჩვენ გვინდა ბაკურიანი, ხო? მისაქციელია, წეროვანი. ბაკურიაში რა გინდა? წალკაზე. ხო. მანდეთ ვიყავით. მანგლისი, ორბეთი არა, აგე წალკა. წალკა. აჰა. კოხტაზე არ ვიყავით. ნარდევში ვიყავით, ტამბოვკაზე არა, აქ ვიყავით, აი აქ ვიყავით სადღაცა. აი აქ ვიყავით სადღაც. ხო. ეს ერთი ვიდეო. რომელი? ეგ ჩარჩენილი არა ვარ მანდ. ძლივს გამოდიხარ ბიჭო, ნაპირზე ძლივს გამოდიხარ. ფაქტი ხოა? სან კაი, მიდი მე აი არ ჩანს კარგად. აი აქ არ ჩანს. აი ეს ვინ არის? ეგ ჩავარდიო. აქ მე გადმოვიარე ემელი. მაგ არ გაგივლია. აქ გადმოვიარე. გაჩუმდი ეხლა. მაგ არ მე გაგივლია. ფაქტი მაქვს, ბიჭებიც მეძგნენ მანქანაში. მეორედ ჩავარდი უკვე იქ, სადაც გამოვედი მე. მე რა ზღაპრები. გაჩერდი. აი მაგიტო გეუბნები. ბედნიერი. გაჩერდი. ხო თქვი რომ სადამ ვიდეო, აი ვიდეო. აჰა, აგე? სად იქ ვაფშე არ გასუქნა შენ. აი ესე მოვედე. ხო. არ მოგერიდოს ბიჭო გელოდები. გავლადი გზა რა და როგორც გამოიმართა. ისიც ხო ჩარჩა მერე. ხო. ფაქტი ხო გაინტერესებდა? აი ფაქტი. კაი, მიდი. შენი ვიდეოები რატო არა გაქვს შენ რო ჩარჩი. ჩარჩება ეხლა მე მგონი და მართლა ჩემი ამასაყვანი გახდები. შენი ვიდეო რატო არა გაქვს რო ჩარჩი? ჩემი ვიდეო? რა ვიცოდე, ეწამეთ. ეს მე ნანდუნა იბუქსაოთ თქვენ. ეს მე ავედი და თქვენ ვერა. ზღაპრების ხო გჯერა. ბიჭო, ფაქტს ხო ხედავ, რა ზღაპრები? სად ახვედი ბიჭო, გზაზე მივდივართ. აი სად ახვედი? ეგეთ ვიდეოები არა, რატო მან არა გაქვს ჩარჩენილი გადაღებული? გაქვს. მან ხო ისინი ჩარჩენილები იყვნენ. ხო, აგე ნახე რა ადამიანი, ნახე როგორ მიდის აბა. ადამიანი, აგე. იყოს ეგ საფრთხე. ნახე. აბა, ეგე, აი გახედე როგორ ჩარჩი? არ ჩარჩენილი ვარ. ჩარჩი! გავაჩერე ბიჭო, ამას გამივედი. გაჩერდი ჩარჩი. კიდე ჩარჩი რა. ჩარჩი! ჯაჭვებზია ტიპი. არ ჩარჩენილი ვარ ბიჭო. მანახ გააგზელე ვიდეო. ნო, გაჩერდა და ეხა. ო, ეგენი აღარ აქვს გადაღებული, სადაც როგორ გავდივარ. არა მაგ, გაიცოდე აი კიდე ეხა, აი მდინარეში ჩარჩენილი იმას. დინარეში მე არ ჩავჩი. შენ არა. 9000 იქით შენ რო კი როა წყალში. გადაკარგულში ტიპები და ეგ ვიდეო ვაფშე არ გამოჩნდება. არა, მოიცა, მიჩანს კაცი. ის ტალახები თქვენ ვაყარეთ გარე? შოთა კიდე შენ გათრევე? ხო. უბედურო შენ აა. ნუ, იტოქში. აგერ იყო ყველაფერი, ხო? ამის მერე ადგა და გაყიდა რო ვერ იარა ემელით. ადგა და დაამტვრია ჯერ და მერე გაყიდა. აი წავედი ბიჭო. აჰა. გაგძელე. გადაღებები. შენ აპირებ მოსვლას? ა? აპირებთ ხო მოსვლას? აუ მე ძალიან ბევრი საქმე მაქვს ახლა. მაქსიმალურად დავუშვებ. მერე გადავ. ხო, ეხლა მე ლუქი უნდა გავაკეთო და ლუქს რო გავაკეთებ, მერე დავიწყებ მაგას. ჩემ მანქანაზე არ მაცდიან მისვლას. აქ რა ხდება? ო, აქ არ ვიცი. იქ მეჩი გიმზად არის შეიძლება ჩატარდე და შენ ჩაატარე იმის. რავი, მომენტებში ამბობ, წყალი მომენტებში არა. რიშტა შეუძლია. მაიცდე? მე ვდახდი ბიჭებო ამ შემოხვევაში. ხო არა. ჰა? ის შეცვალე იშლამი. ხო იშლამი. ის შეცვალე იშლამი. წავედი. ეს რო არ დავკარგოთ. აგერ ნახე რა ხდება. რა უნდა გავიგოთ აქ? აჰა. ა. მოწება. ეს რა გამომსვლელი კომპრესორი შედის იქ. კაი. ეს ზეთი. აი ეს უკენია ფილტრი. ეს არის ფილტრი. ნახე რა გაველებია თუ. მოიცადე ერთმანეთ. კაპან დავასურათ. ეს რა არის იცი? არა. ავარიული არის ცალკე ნასუსით რო დაბერო. ნიპელი, ხო. და ძალიან კაი რაღაცა აქვს მოფიქრებული. კაი, ეხა ნახე. ესე იგი, კომპრესორი პირდაპირ უბერავს ბალონში, ხო, მაგრამ ეს წითელი სად მიდის მერე? წითელი მოდის აქ. არა, არ მოდის აქ. აქედან მიდის წინ. ეს არის პირდაპირ ბალონში. ხო. ეს არის პირდაპირ ბალონში. კი ბატონო. 1 2 3 ტრუბკა მიდის. გარეთ. ხო, იქ დაბლა აქ რომელიღაცა და ანუ დაპარალელებული არა აქვს, იმიტომ ტელეფონით დაპარალელებული არა. ანუ ტელეფონით 4-ვეს იმაშვები. ცალ-ცალკე? ხო, მაშინ ოთხი ტრუბკა უნდა გადავიდეს აქ. მაგას ვიძახი. რაღაცას ვაჭახუნებთ. ერთი. ეს ერთი. ბიჭო, შეხედე, ამდენი პროვოდკა არის და მარტო პლუს მინუსია შეერთებული. ხო. ოჩინ კარგი ეგ ძალიან მომეწონა. არ შვება, წინას ცალკე შვება, უკანას ცალკე. ტელეფონით. ორივე მხარეს არა, ოთხივეს ცალ-ცალკე ვამოძრავებ. ოთხივეს ცალ-ცალკე ვერ ამოძრავებ. ვამოძრავებთ ხო? ვამოძრავებ, ეხა არ დამიწყო აქ. ოთხივეს ცალ-ცალკე ვამოძრავებ. წინა მარჯვენა ცალკე. წინა მარჯვენა ცალკე, უკანა მარცხენას ცალკე, როგორც მინდა, რანაირადაც მინდა, ვაკეთებ ყველაფერს. აგერ აი, ოთხი ცალი აწევაც და დაწევაც მაქვს. პროსტო მე ვერ ავხვდები სამი, რატომ მიდის? კაი, მაშინ დაჩიკები უყენია დაბლა. და ის დაჩიკები და როა? უხსნის იმას. როგორ მცანი? კი. ჰა? რა შეგუხა? გაიგე? გაუმარჯოს. გაუმარჯოს. კაროჩე იტოქში აქ თავარი რაც იყო. მატორი მარტო პლუს მინუსით არის. მატორი კი არა და ის რაღაცა. ხო. და ეს მატორს აქ აგერ რელე და ჩერეს რელე არის ჩართული ეს. всё, ანუ რთული არაფერი არ არის. კაი. დააფარე. ამის გულიზე მაწვალე? ხო. ეს გოლიათი კაცის არის. ბიჭო, ამ გოლიათ კაცთან რომ მიდიოდი. მაგ დროს მოხვედე შენ. აი, შენ დღევანდელი ცხრილი სად ქონდა ჩაყოფილი? შენ დღევანდელი საქმე ხო გახსოვს? კი. ხო და დავუწყოთ რა. პრინციპში ჩვენ პადიონებს ვერ უხმარობთ. ვერა. აი, ყველა დროს კარგა რა, წამოთი ჩასვი ჩასვი არ და კარგი კანონებს. რატო უნდა მოხსნი გარბო? ვერ არ ეჭერება ეს ერთი ბოლტი. მეჩი კი იპოვე მაგის შესაბამისად და ხელით ჩაატარე. მეჩი კი არ იშლების მაგას. ბოლტი არ შედის იქ. მაშინ ყველა ბოლტი მოუშვი პროსტა. ოდნავ გადაატრიალე და ჩავა. ვინ არის ბიჭო? ვინ არის ეს ბალღი ჩემი? დამიკავე ბიჭო. ეს შენი კიდე ხარ. კომისია? გასართობები აკლდა ეხლა, აი ამით უნდა ირბინოს, აი. მაგი და მაგი არ უნდა ირბინოს მე მიწერს ირბილი. შენ ოღონდ ისაჩკაო ეხა და. მაგრამ ერთი პლუსი აქვს ამას. ანუ ამით ხო უნდა გადაიღოს რო აკეთებს რაღაც. ანუ რაღაცაში წაეხმარება რა. ანუ ესე იგი რა გამოდის, რომ შენ იმას იძახი, რომ ესე იგი მე აი რასაც ფიქრობ მაგას ვიძახი. ანუ მე არ ვმუშაობ. კი. მე გუჯა ვარ ესე იგი. ამას რო უყურებ ამ ბოლო დროს, ეს მუშაობს. მართალია აჭახუნებს. კი, მუშაობს, ეხაც მუშაობს, ხო ხედავ? მართალია აჭახუნებს, მაგრამ ნუ მიყურებ, მე არ შეიძლება ჩემი ყურება. ეხაც მუშაობს. წადი ცხვირი მოიწმინდე და მოდი. არ ძმა, ეს მაზუთი არაფერს არ ნიშნავს. ეს მაზუთი ნიშნავს, რომ მე მშრომელი ადამიანი ვარ, სხვა კი არა. ეგ მაზუთი არაფერს არ ნიშნავს. ეგ მაზუთი ნიშნავს, რომ უბრალოდ ცხვირი დაისვა, რომ ვითომ მუშაობ. დამისრევინა. აი მე ჩიქს ვსვდი. ამას სად უდგას? ახლა კაი გამახსენდა? და კომპრესორი. კომპრესორი დაბლა არა დგას ბიჭო. აი ეს კომპრესორი. ეგ რაც კინდა. რა თქმა უნდა. არ მუშაობს ცენტრალური და მაგით ვწვალობ მე რაღაცა უმჭირდება ხოლმე და. ირთვება. რა ჩემი ფეხები? თოვლის სეზონი არის და ნახევრებს აკეთებს. დაბლა გათხრიშვილი რაღაცა არის. ასფალტზე ვერ დადის და ის მწვანე იქ აყენია, ეს აქეთ აყენია და მწვანე ხოძეა ძმა. ნახე რას აკეთებს. ეგრე ხოძე ეგეც არის. ეს არ არის ხოძე. როცა ხარ საქონელი და ვეტევი, გადადიხარ გეგმა ბეზე. ხოზური. ალო. ბარო. მე კარგად, თქვი რა ვახარ? ხო. ხო. კი, მაგ როგორ არა. არა პრობლემაა. მანდ რა გინდა ძმობას გაბიძებ. ორი დღის წინ აქ იყავი. მე გადავები ხო? მართლა გინდა ლოკაცია? ატრაკებ ხადო. აი, ჩაიგდო. გეგმაბე თავისით მოვიდა. დაგეხა. ცელკის ბაგაჟნიკში მინდა რომ შეძულე. 10-იანით ის უნდა მოხსნა რა ზამოგი. მე ფიზიკურად ვერ შევეტიე. გეგმაბე. თან უნდა გადამიღო? იასნია, მე ვიფორთხიალე და. ეხა იქ სიდენია უკან რო ეს პატარა რაღაცაა გადმოსაწევი, იქ არ მითხე ეგ. არა. მანდ შენ ხელა რო იყავი, მაშინ დავძურებოდი მე. რამაზამ სიგნალი გააკეთა ჭკუაზე რა. გთხოვთ, სინათლე კი გააქვს. ანუ ეხა იქ ზამოკია და პატარა ფორტოჩკა უნდა გადმოწიო და 2 10-იანი არის რა. 10-იანი სად არის? იქ ადევს, ეგეთ კურსში დრო შოტყა. მე მანამდე ძმებს შვეიცარიაში მივეხმარები. არა, არ გადმოდის. რომც გადმოდიოდეს, რა შეგიცვლის რომ. თოგი ხო არ გამოგაბა ე ძმა. რა შეეტიო მთლიან? არა მაქვს. განათლება არა გაქვს? ჩემი. აჰა. ეხლა ბიჭებს ვეხმარები. მაგ ერთი წალი 10-იანია მაგ. არა, მაგის ქვემოთ პატარა ზაგლუშკასავით რო არის. უნდა ვიპოვო. შვეიცარიაში რო ვიყავით. 10-იანი კი არა და 30-ია? არა, ის მინდა რა ქვია. ატიო. რა ის ატვიო რა გაბეჯო? ეს ფოტოჩკა რო გადმოხსნა და ვერ ვხსნი. მან საზაპასქეში არაფერი აგდია? არა? ჩეხეთი, გერმანია, ავსტრია, ლუქსემბურგი, ნიდერლანდები, ეხლა ატიოპია თუ არა? აა, გინდა მაინც კიდე ატვიორგა? არა, მე Так, შვეიცარია. შვეიცარია. შვეიცარია, ჩვენ ვიყავით აი აქ ტბაზე. რატო ხსნი? ბაგაჟნიკი უნდა გავაღო. აბა ის იყო ადგილი. იქიდან დაატეკი აბა ცოტა. ეხლა ერთი წამით. აქ ნახე რა დგას. თუ ჯერ ამით უნდა მექნა ესე. პატარა რაღაცა. თუ ვაფშე ამით ჯობია. ჩიპინდრიკა რაღაცა, მერე უცებ გვერდზე ცოტა დიდი გელიკი და მერე უცებ ეხლა აქედან გასვლა ქვიში. დაროა ძმა. აქეთ გამოდი. სად გამოედია ტიპი იმენა? ეს ყველაფერი ისთვის ვქენი ახლა იცი? შენ როგორ შინ წახვედი და გრიმიტობდი სახლში. სისტემა როგორ არის აწყობილი? ხო არავინ არ ვიცით. რა იცი? რა ვიცი. ჰაერი სად შედის, როგორ შედის, როგორ ერთი შემსვლელი და ერთი გამოსვლელი. რანაირად არის ერთი შემსვლელი, ერთი გამოსვლელი? შეხედე ახლა. აგერ ერთი ტრუბკა შედის. ხო, მერე? წითელი. ხო. ეგერ კიდე ერთი ტრუბკა შედის. ერთი კომპრესორიდან შედის, ერთი. ჩემთან ტრაინიკი აყენია პლუს. აი აქ აყენია ტრაინიკი და ორი ტრუბკა გამოდის. ანუ ცალ-ცალკე არის, წინა ცალკე არის, უკანა ცალკე არის. აქაც ეგრეა. აქ ტრაინიკი უყენია? არ ვიცი, მაგრამ ტელეფონი ჩვეულებრივად მაშინ დაბლა უყენია ტრაინიკი, ანუ შენ შეგიძლია გარეთ გააკეთო ეგ, შეგიძლია აქ გააკეთო ეგ. აქ აყენია კიდე ახლა ამისი. ესე იგი ვაგრძელებ. სანამ კლიენტები მომადგებიან. იქ ლუქი დავშალე. იგე იქით. ეხლა მივდივარ. რანაირი კამერაა. ეხლა მივდივარ ერთ ჩემ აწყობილ ცელკასთან. აყენია პნევმო ამაზე და ვინაიდან და რადგანაც მე გარტყმაში არა ვარ, როგორ უნდა პნევმოს ელექტროობის გამართვა და ტრუბკების შეერთება, ეხლა უნდა ვნახო ამ მანქანაზე. ესე გაჩვენოთ ეხლა ეს რა როჟაა. დაბლა აგდია ეხლა. იმედია დაიქოქება. საბარგულში. რადგან ბაგაჟნიკი არ იღება და ჩერესტალონი უნდა გავაღო, მაგრამ მანამდე ეხლა განახებთ როგორი როჟა არის. ტელეფონით იმართება. რა უგეტლერ? რამის გაკეთება გინდა? ხო მაგარი სიფატი აქვს, კიდლერ. ეგერი კაცია. კაცი რა, ქალია. და უყურე ახლა, წინა მარცხენა. ნიუჟელი ბენზინი გათავდა? აუ არა რა. ეხლა არ გათავდე, შედალოცვილო. ჩემი იღბლეო, თქვი რა ცუდ დროს გათავდა. ამას ქვია არ გამართლება. აი, ესე იგი ზამოკი გავხსნა. და აბა უყუროთ. აუ მანქანას დაქოქვა სიტყვას. არ გამიმართლა. ვერ ვიმარიაჟე. ახლა წავედით ვიფორთხიელოთ მანქანაში. აი, სად აყენია ბალონი? და მე როგორ უნდა შევძვრი ახლა იქ დედა მოვა. აქ მე ვერ შევედევი. აქ მე ვერ ცეთ ვარიანტში ვერ შევედევი. რა არის ეს? რატო არა აქვს ავარიული გამხსნელი მერსედესი? რანაირი მერსედესია? ამიტომ არ უნდა იყოს საქონელი. ხო? რა ვიცი, ელკის კაპოტში ვარ გაჭედილი ბაგაჟნიკში. გაგენი გადაიხადეთ? არა, ეხა მანქანას ველოდები. მოვა გავუშვებ და წავალ გადავიხდი. აა, შენი ხდი? ხო. რა გინდა შენ თუ მოძრაობ თუ გინდა ჩაგიგდებ და გადაიხადე. არა, ისა. გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ რთული ღამე და რთული წინა დღე იყო. რა ქვია? დავიწყე როგორც იქნა ადამიანის გავაგრძელე უბრალოდ ადამიანის აწყობა, მაგრამ არ დამცალდა. ვიღაცა მომადგა საღამოთი გვიან გაფუჭებული ლუქით, ეხა ეგ ლუქი უნდა გავაკეთო. პლუს ვალერა მოვიყვანე ეხლა ამ ბოთემ ცალკე ფეხი მოიტეხა. რა ვალე? რა ხდება აბა? დაგრჩე ფეხი მოღრეცილი, ხედავ? ბოთე რო ხარ. გაურკვეულ ვითარებაში მოტყდა ფეხი, საუბრობთ მანქანა დაეჯახა. ეს ბობოა. გვეპათხალიმება ეხლა რომ იმას ატომი ეფერეო. მოგრება. შეტ. შაკალო შენა. მოგეფერები. ხო და მოკლედ ესეთ ცუდ ამბებში ვარ, სულ რაღაცა აურზაური. არა და ძლვის მოვიცალი ადამიანისთვის. მაგრამ რადგინა ხელუქები მაქვს საკეთებელი. არა და ვიხლობი ნახე როგორი მინა. ქვემოდან რო უყურებს მიხარია. ახლა გავაგრძელოთ პროფესიული მუშაობა. მერე გავაგრძელებ ადამიანთან ისევ ურთიერთობას. წავედი აბა დროებით, გავბრუნდები რა. აქ სალონს ყურადღება არ მივაქციოთ. რემონტის ფაზაში ვართ. დავით განათება არ გვივარგა. ხლავ მე. გამოჩნდა? კი. ესე უკეთესი. მანქანაში მთლიანად გავაკეთე ხმო და ვიბროიზოლაცია. კომფორტული რო იყოს მგზავრობა შორ გზებზე. ლივს 70 კილო. მანამდე ძველი მქონდა და ძველზე ახლიდან გადავაგარე. ორმაგი რა. დამეზარა ძველის მოხსნა. მე შენს კი რომ შევისკი ხარ. და აი ერთი პლუსი ახლა რომ სალონი აწყობილი არ არის. ყველაფერს გაიყვან როგორც გინდა. იქითაც და აქეთაც. მოდი შეთვით ბიჭო. და მიდი ხო შეჩვენი. მოდის იქნება აქ შენ რა გონია ჯერ საქმეები არ არის? სად გადიხარ? არ გეკითხო. რა გაკ დიდად სანიდეროს არაფერია გავთიშოთ? არაფერი ჩანს ვაფშე. მე დაგიკომენტარები. ეს რო გიწევს ცოლო დაიძინე. ჩაქრა. აღარ შევუკეთოო და ჩაქრა. აი მე მოვისმინე. შენ დარცხა როგორ? აღარ ტენის ეს რაღაც დავიღალე კაცი. ჩართე მე ის ღილაკს მჭირა უნდა ხომ ალბათ. არის შე, ეხა ჩართო. მომისმინე ბარტალაია მოასწრენ ყულაბაო გახსნა ვისაც ჩქოს არ იცისო და. რა გამოგზავნოთ აქეთ. ვიწერე ბარკალაია, თუ გამოიცნობ აქ რა არის. 120 გაკატავებ თუ რა. ხა გელას მაგარი კიდია 120 კატაობა. რატო განსხვავებული მანქანაა, ძმა იქნება. დაევასო. გამიტეხე ახლა რა. კურში მითხარი რა არის? კურში რატო? არა, ვიდეო გადაშე და ისე ვიღებ. ოღონდ ჯერ ყუთი მას ჩამოხედე კაცო. ყუთი თუ გახვიდა შიგი ჩაგაყენე როგორღაც მიგდები. არა, რა ვიცი, ყუთში რა ვიცი რა დევ. რატო შავ ყუთში? შენ არ იცი ყუთში დესი? უჩუდესი არ არის. ჩამოხედე. რა, შეჩემა პოლიჩუდეში იყო შავი ყუთი. როგორ რა? რა სად როდის? ეკათულ ხო? თავიდან პოლიჩუდესი იყო ხო შავი? ხო, შეჩემ აბა რასად როდის ეხა გაიჩნდა და პოლიჩუდესი იყო. როჭარი გამოვიცნო. მე ხო ვიცი რომ ნაწილებს ხო ვიცნობ. ნაწილებს იცნობ, კი. რაც ჩავიხედო. და მე ყურში გეტყვი რა არის. რა არის? აზრი არ მიეძრული იქ. არა, ბაზარი არა, კაცო, მარტო მე ვიყურები. ამღალა. შენს გაინტერესებს რა არის, ხო? ბაზარი არა. ამოწი ერთი შეთანხოთ. ნელა თაკო რა აზიანი. აი მიზე კი არის. რა მოიგო? პუ. კაცს ხო კარგად მიჭირავს. დამღალა ამ რაღაცამ უკვე რა. იმას მიაწექის უკვე ბიჭო. არა, აი აქ ამაში არის. ეს დიდი კაბელი ხო არ და ხო ქანაობს და. მე მოკლე კაბელი არ ვიცი გადამის თუ არა. არ მინდა ეს თავიჭერ. მოდა. და რო გამოიცანე? კი. კი? კი. როგორ ყურში მითხარი? არა, ოღონდ გავატარებ ამ მანქანას. გებიაში გზა. უნდა ჩემო გადავიდე. ყურში კითხვას რა გამორთეთ კამერა რა. რა ბიჭო? მოიცი, რა ფინი. დიდი ხმაა შემო გას. როცხოა? ქვედა. ექნება როგორც. ცოტა ჩაასხი ბენზინი? ცოტა ჩავასხი. რა ბენზინი ბიჭო, მაგა გვაფეთქე? სახლში არ გაიმეოროთ. ნუ შეიკრიფსები და რა საქმე? ეს ია, თან გავწმინდოთ რა ის. არა, აშვები ჩემი გაიცით ოპერატორი და გადარჩეს. ბიჭო, მაგას ახალს მოგცემდი. აქცის. მოიდა. მოიდა ცეცხლი. რა ცეცხლი ბიჭო? ინდა საფრთხე კი? ხო. აჰა. ოღონდ ანუ სად იყენდება ეგ არის. კი გამოვიცანი რა არის, მაგრამ სად უნდა დაყენდეს არის. მე თუ გამოვიცანი რა არის, ისიც უნდა იცოდე. პროსტა ინსტრუქციაში ეგ აღარ წერია რა. პასუხიც გეტყვის ახლა ის. ანუ ალბათ ქვემოდან ან გვერდებით დაყენდება. თაკო, სალონში. ბევრს მოლაპარაკობ ახლა შენ? სალონში აყენდება. შიტი. აფეთქება მინდოდა რა. რო თან იმას იზავდა. არა, წეხნა მათმა გაწმინდეს შორის. ვაზდუშკა გაუყარეს იმაში. აი, აქ გაკეთდება. ბევრს ვლაპარაკობ. ვერ კითხები ისე. არაფერი არ აი, კეთდება. ჩართულია კამერა, თაკო, რაღა გამოვა ეხა ვერ გავიგე. იყოს ცოტა ისა, რა ქვია, საინტერესო. ინტრიგა. ჯო იყოს ინტრიგა, მე დან, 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 ნან, ნან, ნან. არაფერი მორჩა ამ მანქანაზე დაყენებები. რატომ მორჩა ეგ რაღაც არ უნდა აყენო? ეხლა ამ წამს თქო. უნდა გამოიცნო, უნდა დააყენო. მოიცნო კი არა ეს. მართლა გამოვიცანი. რა არის ყურში მითხარება? ჩემი აზრით. მადაბლა. კამერა გამორჩა, კამერა. არა, მოის აზრი კამერა. არა ბიჭო მე არა, კამერა გამორჩა. გათიშე კამერა. კაი, თუ არ დაამოჭრი მერე შენ კი. არა, ხო და ანუ ტიპებმა გამომიგზავნეს რომ შედეგისთვის ის კაი რაღაცა არის რა. ანუ რა არის გაგრილების სისტემა არის. ბევრი მენიშნება უკვე არა. მენიშნება უკვე. აა, всё, ბაზარი არა. შედეგიანობას უკეთეს იძლევა. ძლიერი მანქანისთვის, ხო და იმის თქმა მინდა რომ ანუ უცხო ტიპებმა წარმოიდგინე რომ მაჩუქეს, უცხო ტიპებმა მაჩუქეს და აქ ჩვენთან საქართველოში სხვადასხვა კომპანიები უნდათ ხოლმე ჩემი სახელის გამოყენება. ეგ ბაზარი არა. სამხრივად მარტო თავიანთი ვიგოდა რომ ნახონ. ეგ ბაზარი არაა, კი. წარმოიდგინე რა. ცუდი რეალობაა სამწუხაროდ. ამ ტიპებს ხო რა თქმა უნდა მე არასდროს არ მოუნიშნავთ ეხა იმაზე და აბა სოციალურ გვერდში. და ეს ტიპები წარმოიდგინე რომ უსასყიდლოდ უცხოელები, უსასყიდლოდ ამხელა ძვირიანი ნაწილი მომცეს ჯერ ერთი. აი რა ფასში მერყეობს? მიახლოებით. ეხლა მე შეიძლება ვიღაცამ მიგუგლოს, მოგუგლოს და კაი, всё, ბაზარი არა. ანუ იმის თქმა მინდა რომ ტიპები კაი ტიპები არიან რა. კი, არა, ბაზარი არა. ორი აზრი არა მაგას. იმის გამო რომ უფრო მეტად მოიხოდოს ადამიანი. იშვიათია ასეთ პროექტები. ნუ საქართველოში მით უმეტეს. საქართველოში კი არა, ზოგადად მსოფლიოში ძალიან ცოტაა ესეთი რაღაცა. ზოგადად 190? ანუ ესეთი პროექტი რაც ეს არის. მე კი გავხსენე სეზონი მთელი დამიწაზე. კი, რუსთავში თან ორი დადის. გვინდა ეხლა ეს. თან ორი დადის. და შენი ნაწილები ვიყენია კიდე პლუს. ნუ ეხა, ჩემი რო უფრო მაგარ ვიძია, მაგაზე ორი აზრი არ არის. მეთქი პასტა ვიპოვე და მაგნიტი ყოფილა. მანქანაზე რაღაც ისახდი. მანქანაში უნდა გედოსმი თუ არა პასტა მეთქი, მაგრამ არ გამომივიდა. აღმოჩნდა მაგნიტი. და კეთო. ეს სალონში შევიდე და ეხლა სალონიდან გავიქით. ეს მხარე? აქედან მხარე. რომელიც მეტი ამოვაძვრინე, მაგრამ სად ამოვაძვრინე, სად ჯანდაბა. Хуй его знает. ფიჯო. თვითონ სალონში თვითონ ხო არ წავიდა პირდაპირ. სალონში არა, მაგრამ ახლოს თვითონ არის. გათო. ო. მე რო გამოვიცნო მაგ მანქანას გამატარებინე? რო? გოგო სად წავიდა მე რო გამოვიცნო რა არის მაგ მანქანას გამატარებინე? შენ რო გამიცნო, მანქანას გაგატარებინებ? არა ძმა. რატო რო გამოვიცნო? მე რა მანქანა უნდა გაგატარებინო მე შენ? მაგ მანქანას მაინც გავატარებ. შენ ამ მანქანას ვერ გაატარებ? რატო? იმიტომ. დაჟე ვიდეოს გადაგიღებს, ხო? მიდი თაკო, მიდიო. გამოვიცნო. აი მე ხო არ ვიცი რა არის. მე ხო არ ვიცი რა. იქნება და იცი, მე რა ვიცი. საიდან ვიცი არ ჩამოხედე ყუთში. შეიძლება წამომცდა. ადრე რო ჩამომივიდა. ბატაშორის გიორგა გადამეხმარა. თაკოს ამ გაინერვირება აქვს სხვათა შორის. გიორგი და თაკოს გიოს მოკითხვა. ჯანსა დამიწერე არ გასწავს. ანუ რა თქმა უნდა. ქვედა შკივი დავაყენე, რაც არ მქონია. აჰა, ადამიანი, ესე იგი, რო იმუქრებოდი რა, ეს არ დამაყენებინოთო? გამომავალი შკივი დავაყენე. კი ბატონო. ზედა შკივიც დავაყენე. შემშვები სისტემა განვაახლე, იმიტომ მოდიფიცირება განიცადა. ეს სილიკონები რომ მქონდა და იკეცებოდა, მეც გულზე არ ამხდებოდა. ბევრი წერდით კომენტარებში სხვათა შორის ეს რატო შევოდო, თქვენ წუხდით და ბატონმა დავითმა გადაწყვიტა, რომ სანერვიულო მოგიკლოთ. ერთ-ერთი ევროპისკენ წავედი. იქ ეს სისტემა top mount-ის, რომელიც საქართველოში მე შენ შემოიტანე. მე შემოვიტანე და მე მოვიგონე აქ როგორ არ სხვა მანქანებზე როგორ უნდა დამდგარიყო, კი ბატონო. ერთი ორი გენიოსი გამოხდა და მიისაკუთრა? მე გავაკეთეო და არა უშავს. ხო, კაი მეთქი, რაღა უთქვა მეტი. всё, ბაზარი არა. 2022 წელს დააყენა ტიპმა პანდემიის დროს პირველად და გონია რომ თვითონ გააკეთა რა და ჩემი აწობილი მანქანა ყავდა იქ და დააკოპირა და ბაზარი არა. აღარ ვინდა მე. მანქანა რა ფერი იყო? ფოთოშორის წითელი იყო. რაღაც ნაცნობი 190-ია. და ეხლა ზევითაც დაპატარებული შკივი გაქვს, ხო? თუ ზევით სტოკი გაქვს. არა, დაპატარებულია. ეხლა ცხენები რა გვექნება, მოსალოდნელი? სამი ხუთიანი საბურავზე უეჭველი. სამი ხუთიანი საბურავზე უეჭველი და მეც. საბურავზე? საბურავზე. მე მეც მოელოდებოდი. საბურავზე ხო ბაზარი არა, ძრავზე კაი ცხენები გამოდის. საბურავზე და მეტი. ნახე რამდენი ხანია მანქანა არ დაფიქრდა. ქსელი აქვს როგორიც. ნაძილები. არა უშავს. ბოლოს ერთიანად ამოიქოქება. აი ეს კაპიროში კი წეღანვიზეც ვამბობდი რა. ცოტა ხანში დააკოპირებს აი ამასაც. და არა მარტო ის, მთელი მსოფლიო დააკოპირებს ამას. კი, ბაზარი არა. როგორც ყველა ჩემ პროდუქტს აკოპირებს მთელი მსოფლიო. ზოგადად ეგ მოსალოდნელიც არის, არ უნდა გაგიკვირდეს. ბიჭო რა, ეს იცი მე მიხარია რომ ბაძავენ, იმიტომ რომ ესე იგი კარგი ტიპი ვარ, რახან ბაძავენ. და მერე რო იბრალებენ. ბიჭო, ფართო საზოგადოებაში უნდათ გაიგე რომ გამოჩნდნენ და მაგიტო. ბაზარი არა ეხლა. ზოგი ჩემი კოპიოს ტოძოს აწყობს, რა ვიცი ხა რა გითხრათ. ო, ბაზარი არა. ეს პოვერბანკი გაიციშა, არაფერს აღარ ტენის. უეჭველი? აი, ეხა ჩაერთო. რო დავხედე. საინტერესოა. ო, ნახე კიდე ერთი სიახლე რა მაქვს. აბა მოდი. ნა? სულ სხვა კაიფია, სხვა ეგრე მტვერს რო იმაში. ანუ აქ ადევს საჩუქარი, რომელიც უცხოელებმა გამომიგზავნეს, რომ ნახეს ჩემი მანქანა, ანუ ჩემმა მეგობრებმა ჩაუგდო ვიდეო, რომ ესა და ეს მანქანა ყავსო და ეს გამომიგზავნეს საჩუქრად. და რა არის? თუ სპოილერია? ანუ ვინც მიხვდება რა არის? ვინც მიხვდება რა არის? რო გავხოდავ ეხლა და მოვჩიე მანქანას, ერთი ორი ტრეკზე. კაი, მინიშნება მივცეთ, რა ივალება? ამ სივრცეში არის, აი ამ სივრცეში არის ეს, რაც არის. ხო და ანუ ძალიან მაგარი რაღაცა არის, სიდოქშია და ტიპებმა გამომიგზავნეს, წარმოიდგინე, უსასყიდლოდ. საჩუქარიც ეგ არის, კი, რა თქმა უნდა. უცხოელებმა რო ნახეს რა მანქანა იყო, ამხელა სიმძლავრესო. ეგ უკვე ავტომოკო. ამხელა სიმძლავრესო ეს ჭირდებაო და ეს გამომიგზავნეს რა. საინტერესოა ნეტა რა იქნება. ეხლა დავქო მანქანა, რომ before after-ი გავაკეთო რა. აჰა. ბაზარი არა. ერთი 4-5 კილო არის. შენ რა უნდა გამოიძნო? შენ გამოიცანი რა ღირს? ცოლი ჩაერთო. ვინც იცის იმან რა გვიწადოს გა. ის ნადირალა ვინც იცის. შენ შეჭიმა ტრეკზე ერთ რომ დაგჭირდა 800 კვადრატში მივიყავდი. პადოგი ხო რამდენა არის? გააქანა და შუაში მიდეგი და მივყავდა. სალამი. ე ბეიბე. მერე ჩემთანაც დავაყენოთ მე ეს. შენ რა გინდა მანქანა ხო? ჩემი როგორც დგას ეგრე კაი არის. ოპა. ეს იმედი უნდა ააჩქარო ხო ეხა? ეს ისე უნდა დადო ეს ვიდეო. არა კაცო, რა თქმა უნდა აჩქარე. 2 საათიანია პაშტი უკვე. რა ის 2 საათიანი? 15, 20 და 7 წუთიანი. ეხა მე-7 წუთი მერე წავიდა. ვიდეო მერე 15 წუთი. 17 20 წუთი. ხო. ანუ გავაბუქე, ნუ მეკიდები, ხო, მაგრამ ზოგადად ვიგულისხმე რა, მე გავთვალე ხა, ჩვენ ისეთი ტემპით მივდივართ და შენ იმდენს ჩეპავ. არა უშავს, მეც ჩეპავ ხანდახან. დაშლა აწყო მოგვიწევს მთლიანად სისტემის. რა დაშლა აწყო მომიწევს მეგონი? რა ვიცი ხა, ყველაფერს შრი დააწყო მორჯილდა. ეს უნდა გაიბეროს, ხო? მეთქი აქ რამხელა ზაზორი აქვს. გაიბერო. ამან მეთქი როგორ უნდა იმუშაოს? ჩაჭდება იქ თავისი. სიო, პანიატნა. და იქიდან ამოვარდნის შანსი არ არის? არანაირი. ა მანქანა როცა აწვივა უკვე აღარ იქნება. და დიდ ბუგორზე რო გადაფრინდე უეცრად. გინა გადაფრინდი, გადმოფრინდი. თუ გინდა ცალკე გააკეთე და კეფით დაეცი. ბაზარი არა, მაგას აუცილებლად გავტესტავთ. ისე რო აწყობ, ვინმეს ვათხოვთ გასატესტად. BMW-ს. არა იყოს. არა? კაი. მეც კარგად შემილია საკუთარი მანქანით. არა, შენ რო შეგიძლია ეგ ბაზარი არა, იმიტომ რომ შენ კაიფობ ეხა და აი ნუ BMW-შნიკის აზრი თქო რა. ბარემ გოფრის ქვეშ გაატარე. მეზუნას უსტა. ნუ მომენტო. ბაზარი არა ჩუმოთორთ. ანუ ეს ეხა ერთი ცალი ხო აქედანაც უნდა წამოვიდეს. სკაპა, გუპუ და რჩება. კი, რა. შლანგიც რჩება, კი. ეს წამოდა, ავა იქ. ოპა, ოპა. შენ რა გწმენია შვიჯი გაზომე და ერთხელ გადაჭერიო? ე, როგორ არა, თვალით აგერ იმას ვქნი. მე რა ვთქვი და რა მიპასუხა. ეს 120 და როგორი თესლი დაკიდება არის? რეგულირებადით არ. ამას რა ქვია ამ რაღაცეებს? რა ვიცი, მე პადვესკა რეგულირებადი. პადვესკა რა. რიჩაგები. შტანგები. შტანგები რეგულირებადი ეგენც. რა თქმა უნდა. ნახე ძმაო მანქანა სულ ძმაო ტაუტებშია იმენა აი თაზაა სვეჟი ძმაო ინა ტაუტებშია და ის კიდე ზეთი არ იცის ბიჭო პროსტა რა ყველამ არის არა ყი არა თაზა მანქანა რო არის ისე ეს ჯდება რო იცოდი ჯდება კი აი ნახე. ჯდება. შეგვიძლია power bank-ით შევაერთოთ და დავაი სანამ გაითიშება მე. აბა ერთი წეხნა რო იძახდი ერთი რაღაც power bank-ი. ეს არა, ეს დაუბრუნე. აა. ბაზარი არა? 97. აჰა. სტოძო გაზაოსმანზე. აბა ის რა არის ბეჭ? ის ჩიპია, ეს ტელეფონით წამკითხავია. აქ ოკეიო? რავი, ალბათ. რო, change რაღაცა, ხო, იტანებაო. ბაზარი არა. რა 18%-ს ყოფილი ეს რა სწორი. აჰა. კაი, სად გავჩერდით? ეხლა თან ილაპარაკი, მე დავიღალე. სად გავჩერდი და? სად გავჩერდი? არა, პადიუმიკზე ვარ. გაჩერდი. ანუ ეხლა რომელ მხარე გაყავს და სად მიყავს? არა, უკანები მორჩი და ეხლა უნდა დავუშვე მანქანა და წინები გავიყვანო. დავაი, ბაზარი არა. ჩამოხსნა აქედან? ხო. ჰა. დაუშნე ნენა. რუმზები გამოაჩინე რა ჩემი სათამაშოები. აი არ გვინდა თორემ მერე დაწერენ უკუმა აყენიაო და რაღაც. აუ ისე ხო ნახე. უცოდინარი ხალხი. უკუმა დავაყენე რა, ან ჩვენ არ ვიცით. იმიტომ რომ არ ვიცი რომ ესენი ესე უნდა იყოს რა. კი, ბაზარი არა. უკუმა დავაყენე რა ვქნა ეხა. ვისწავლით ნენელა. ეზარება ეხა მის მოხსნა. რა თქმა უნდა, აბა რა, ნენელა ყველაფერს ვისწავლით. წინ როგორი ახალი რადიატორი არის. მთელი სილამაზე ზევით გელით. მე რაღაც ელექტრო გაიკავებთ, მაინც ვერ ვენდობი რაღაც. ჰაერი სხვა არის. ბაზარი არა. ჰაერი სხვა არის. რა თქმა უნდა. განსაკუთრებით რო წოლავს მაშინ. ჰაერი ჯობია ბევრად. კარგად დატენილი ხო? რა თქმა უნდა, აბა რა, როგორც ეგ ეხა მაგათ დატენო, მაგასაც უნდა. ის სულ დატენილია. ხო ბოლომდე უნდა დაუშვა. მოდი ეს პარკი აიღე. აი ეს სისტემა განახლდა. აი გავიგეთ. მოდი აბა ერთი ძრავზე რა შეცვალე ეგეც. გან გავუყვეთ. გან განახა. ამას ვაფშე ვასტოკებდი ამ მანქანას. ამ გაგრილებებს აშორებდი? ხო. ვაფშე ვასტოკებდი რომ უნდა გამხდარიყო ეს ისევ წყნარი კომფორტული დეილი ქარი ესე იგი. დეილი ქარი. მაგრამ ბოლო მომენტში გადავიფიქრე და იმაზე მეტად გავაკეთე ვიდრე მქონდა გაკეთე. ხო და დამე ქოლგა ხო არ მოკიდოთ. დაბადების დღე როდისაა? დაბადების დღე ეხლა ქონდა 14-ში. გავაგვიანე? არა უშავს რა. მერე საჩუქარს გვიანაც მიიღებს კაცო. რა პრობლემაა? საჩუქარი გვიანაც შეგვიძლია, ბაზარი არა ამისი. ნახე ეხლა აი ესეც ესე ხო არ გადმოვატარო და აი ესე გადმოვატარებ ზემოდან და ქარხულ დირკაში გავაძღვნე ისევი. ეს ქარხმული დირკა ძალიან გამოსადეგი არის. დაუშვი მანდე და შენ. აქ არა ქარხული დირკა. აი სად შეცნეს სოძოს ნაპროექტირებები. აგე? აგი თუ ეგი დირკა. რეზინ. შენ რა გამიტრაკე საქმე? ეგეც ისა. გადავები, აი რასაც მას კი არის ბიჭო, რა თქმა უნდა. ყველა ბალკაში. ყველა ბალკაში. ეგეც ეგ არის ძმა. არის ბალკა. ბალკა ეგ აჰა უყურე. ბალკა. ვა, ბალკა მართლადო. მაგარი სულ ხო გა. ო. დავაი გაატარე. აუ არა ბიჭო, სველოთ ეხლა ხა მანქანა სველოთ როგორ გავაგარებ. ნო. აქ პოლზე რო აუცდა. აბა დირკა. ხარხუნული დირკა ვიპოვე, აგე? ბიჭო, მაგ გაცხელდება ეს ან? არ ვიცი. გაცხელდება. ეხლა რო აქე ადიდე. არ მგონია გაცხელდეს რო. ეგ რო გაცხელდება, აი ეს რო გაცხელდება და წნევა იქნება, ეს აიბერება და გაცხელდება. იმ წასვი. მერე არ მოხვიდე დამილატკავე და რამე ეგეთები არ გამოგონა. ოდა. სადე გავაძრინო, აბა. მაშინ უნდა გააძრინო და ფოლგაში უნდა ჩასვა იქ პატარა ნაწილი. ხო რა. არა, რაც ვიცი, ვიცი რა. ხო. იქ პატარა ახლა აქ მიმავალზე ჰაერი ხდება, გრილდება. მიმავალზე ხო, მაგრამ იქნება და გაჩერდი შუა აგვისტო და დაფუქილი ყავს. თან ეხა კონდიციონერიც რომ მოხოდე, მანქანაში. ჩართული ვიხო. რო გაჩერდები სადმე პროპკაში, ადგება, ხო. ადგილზეც გახარ კონდიციონერიც და ასე შემდეგ. ეხლა აი ესე უნდა აი ესე გავაძრინ რა და იმასთან ახლო არ იქნება რა. იატაკდუმები. ხო. თოქში გოფრა ყველაფერს უშველის. კაი ჩემო ძმო, განათება ამიხა. აღარ შემიძლია მე ეს პირობებში მუშაობა. აი აქა. აი ეს მის დირკა არის ბენზინის, აი ეს. ეგ ბაკი ესე ჩემო. ეგ საჰაეროა. ხო. რა საჭიროა კაც ბაქში მეგაატარე რა მოხდება? აქ არა, აქ რამე ისა პატარა დირკა სავიცან მე. აი მგონია. დავით. ეს ხარე ყუმბარა არ იყო იქ რო დაგტოვა მაშინ? ხო. ეს არასწორია. რა ყველაფერი გათვალე ესე? სტოძოა ძმა. ეს არის ბაკი კი არის, ანუ გერმეტულად კი არ არის რა, ანუ აქ რა ისინი დირკები. ეგ სპეციალურად სპეციალურად ბიჭო. სპეციალურად ეგ შენ ვერ ხვდები პროსტა. რომელ წელს გამოვიდა? 82-ში სერიოზულად. 82-ში გერმანიაში. მოიცოდე, ეს რომელ წლიანი არის შენ? 4-იანი. 84-იანი? გაიგე? ჩემი 52-იანი არ არის? ხო. ოდა მე მიყავს რესტი და შენ არა რესტი და სო. გერმანელი მორჩა დავა. რაც წახდი? 81-ში გათვალეს, რომ მას გვიჩა. 25 წელს მას გვიჩა. პნევმოს დააყენებდა. დააყენებდა და დირკები დატოვეს. ოპა, აი ხედა, აი მესმის პატივისცემა. დავით, შენ ძალიან ცნობილი კაცი ხარ დო. ე ბიჭო. ეხა ხალხი უყურებს რას ეწებია რა მისანასო. აი წავედი ახლა მე და ხვალე შემოწმებაზე შემოგივლი. და დავამოწმებ. ხვალე წესი დარიგით უკვე. ხვალ უნდა ჩაგვაბარო რა ნამუშევარი უკვე. წესი დარიგით. იქნება. ეს გატეხილი რო იყო გააკეთე? მეორე? არა, ერთზე ვაკეთებ. ზაკომ ერთზე გააკეთე. ვინ? ზაკომ. ამის მასტერი ვინც არის? და რატო ერთს? მეორე პირობითად ქონდეს ზაპასად. რას გაგივამ პნევმოს ხალხს თო? ჩვენ არ ვიცი. მე ამაზე დააკვდებოდა აერბეს კომპრესორი. აწიოს დაწიოს და თუ გინდა. აერბეს კომპრესორი რომელი? ელორაში როა? ხო და კაკრას ელორასთან მოხსნათ და ეგ არის. ვიცი რა სადაც დგას. წავედი. სხვა დროს ხო იქნება კაცო აქ. თან გასაღებიცა მაგ კაცო რომ არ იყოს არაა პრობლემა. სულ ვერ გაიგე, სხვა კომპრესორს აერბე მივაწეროთ და სულ ეგ არის. თუ ეს- კომპრესორს ეს ამ ზამთარს ვერ იხმარს იმდენი საქმე აქვს. ხო, მით უმეტეს. კარგად გზავნებოდეთ. მშვიდობიან ღმე. რო გაახსენდებო რომ კომპრესორი მაქვს და მიაჭერს ღილაკს უი არა მაქვს. აი შენ თუ მაგ კომპრესორს მოხსნი. არა თქვა გიო. არა თქვა ეხლა. თორე ხო იცი რომ მოხსნი. არა თქვა ეხლა. გაკების და ბიჭო, მომისმინე. არა თქვა ეგ ეხლა თორე სანაძლეოს დაგიდებ 40 წუთში შენ იმასაც აპირებდი დაბი დაგაყვანა შლაგების. მერე საწაკმინა. სანაძლეო გინდა რომ მაგ აერბეს მე 40 წუთში დაბლა დავაგდებ? ოთხივე პაკეტში გენა თუ გინდა? არა უყურე. ა? ვიდეოში უყურებ. გინდა ბიჭო? რა. სანაძლეო. რაზე? რაზე და გავაჭახუნე იმას მაგაზე. შით უნდა გამეცი. არ მაგრად. ჯერ ხო არ წავსვი. რა ამჭერი საუბარში. ესე იგი დავით რა მაგალითი გამოვიტანეთ? მეტი საქმე, ნაკლები საუბარი. ო. კი ბატონო, შევუდგეთ მაშინ საქმეს. საქმე ლაპარაკის და ხო, მე ცოტა სხვანაირად ვთქვი, მაგრამ აზრი ეგ არის რა. ანუ ესე იგი ამას რო დააყენებ ეს მიმოვალზე შეგიძლია აწი-დაწიო? იასნია ბიჭო. აუ იცი რა ვიდეო უნდა გათაკი ხო? ეს მანქანა გამოყვებით. თან ის ამერიკული სიმღერა დავადოთ. ო, Snoop Dogg-ი და რა ეგრევე. იცი ცხოვრობ შენ? რო გახვედი დატოვე კადები ღია, თაკო იყინება აქ, ნო მერე მე ვიტისკები. დაპაუზ. და ჟანგიანი რატო არის? რა არის ჟანგიანი? ოპა! ჟანგიანი. დაიძაბა სიტუაცია. ანახე. ანახე, ეხლა ის რაღაცა გაქვს წასმული, რაც მე არ მომწონს. რა აქვს წასმული? ა? ბეშუმი. ბეშუმი. და ეგ ჟან ბეშუმი წასმული. ვაფშე წინ სულ მთლიანად. სა? მოდი. მიბძანი. მოიცადე ერთ წუთი ეხავე მოღოლ. ახ ბიჭო თვალები დამძვრა ამას. ეს არ მოჭრა იცი. რა უნდა მოჭრა? აი ეს არის ბეშუმი, ხო? ხო. ეს ბეშუმი არის. კი. კაი. შენ ხო ამბობ არაო? ეგ ვიცი, მე წავუშვი მან. აბა რატო თქვი სადაო? დანარჩენი რა. აი ესა ქარხული ბეშუმი. ეს ქარხული ბეშუმი არ არის. ეს ქარხული ბეშუმია. ეს ეხა უყურე ვიდეოში ხო ჩანს. მოიცადე? აი კი. ეს რა არის იცი? ზეთი. არა ძმა. რა არა, ბეშუმი. სად არის ზეთი, მანახე? აი ეგ არის ზეთი. აგე. სად არის? აი. აი. ნახე. თითი არ ეტკინო. აი. სად არის? ეგ არ არის ზეთი. ის კითხვა, მან რა უნდა ზეც. აქ რა უნდა რატო არ წმინავს არ იცი? არ დაჟანგდებაო. რა თქმა უნდა ბიჭო, არ დაჟანგდება ბიჭო, ელემენტარულია, ელემენტარული. ანუ ზეთია. არა. არ არის ზეთი. მობილია. ეს არ მოცული ზეთი წაუს. შენ კი გინდა რომ მოცუდეს მანქანა, მაგრამ ოპა, ნახე, ნუ ქარხნულა ყველაფერი ეგრევე. საკაიფოთ. აი მას ესე ამორტიზატორზეც მივამაგრებ. ნახე იმია. მერე ზევით სიარულის დროს აქ არ გადატყდება აი მაგათ. არა, ეს ხო არ დაბის კაცო. აა ისინი მაქვს. ეს რა ქა ესე დამაგრდება ესლა? ჰა. მაგ და იმის შეგიძლია რა, ეს ბავშვი თამაში ეს რო არა. გაიგე? რომელი კოფერები რო ჩამოვიტანე? არა, ეგენი არ ვიტყვი. და აი აქ. ჰა? აღა დაგობილია. აა, მივდივარ მე. ჩავა, პრო. მე რომ მოვედი მის მერე მივდივარ. არა, იყოს უნდა წავიდე. არ შეკრა, არა, დამიჯერე, გადმოგიტან იმას რა და იმაში გაატარე. ძალიან მაგარი, ანუ დაცვა რა, ანუ არაფერი არ მოვა ამას. წადება მოიტანე. ეხა იქ ამაქვს ცეხში რა, ხვალე გადმოგიტან. ცეხშიო, გეგონება იქ იყო. თბილისში. გადმოსალაგები მაქვს ერთი თარო. ნახე რა ხდება. დღეს ვარ მოსული ჩემი მანქანისთვის. ხვალე ვაგრძელებ მუშაობას ეგ პროექტებზე. ისა. კაი, მე გავაკეთებ, გაანებე თავი. გაიგე. მერე პროექტიც ვანახოთ შემდეგ ვიდეოში. რა კეთდება. აი დავაფიქსირებ პროსტა. რო არსად წავიდეს. კი ბატონო. რეგულირებადი ამორტიზატორები. დაგხალა ამ თავს რეგულირებადი ამორტიზატორები. არ მქონია ძმო არასდროს და ეხლა მაქვს და რატო არა? ლუჩიც მაქვს, მაგრამ ვერ ავხმარობ, ამიტომაც ისევ მამა პაპურად. მოიტანე ჩაქუჩი და ზუბილა. არა ვიცი რა, ეხა თეორიულად ყველაფერი ვიცი. აი პრაქტიკის რა გითხრათ? ლიფტიო! ეს არის ამის ყველაზე საყვარელი იარაღი. ყველგან ყველაფერში მიდის. აი როგორც შენი მანქანაა, ყველგან მავალი, ისე არის ესეც რა. რომელია ყველგან მავალი? მარსაგას L200. L200 ყველგან მავალი? იასნა. ჩემი თვალით რო არ მენახა, ემერით რო გავედი და შენ რო ვერ გახვედი, გავიჯერებდი. ობა. ეხა აღარ აყავს და ბლატაო. იმიტომ აღარ მყავს რომ ჩემმა ძმამ ხო? დატოვა კარები ღია. გაიყინა ბოქსი. კარები მოკეთე, თორე იმას კი არ ვიძახი რომ მანქანა დამიმკვრიე. და აქ მეორე შაიბა დავინახე რომ აი აქ იდო. მანქანას ვინც აქვს, სახელი შენ. მანქანას ნახე ძმა, ზავოთ როგორ ჯდება ეს ყველაფერი აი. იმინა. არა, ადრე რო ხარისხით რო აკეთებდნენ, ეხა ბაზარი არაა. ყველაფერი გათვლილი იყო. რა მაქანის არის ეგ? მესერდეს რომელი? სტოძო თანამედროვე. თანამედროვე რესტი. ეს მაქანა როდის დაიწყე? ვილაპარაკოთ ცოტა? ეს მანქანა? ეს მანქანა დავიწყე. შაშან? არა, წელს დავიწყე აპრილში. აპრილში. აპრილში რომ მაისში ბოლო ზარზე მივდიოდი. ო, და ეს ბოლო ზარზე მივდიოდი. მაგას უთხარი მე რომ ბავშვი ხო ყავს მეთქი კიდე და კი რომ აღარ მახსოვს ისა კლასი რომელი მითხრა რა. ხო და მე მგონი აგრას იმის ბაკეტზე მეთქი წამოვა მეთქი. და რას ეუბნება არ იცი? ხო იცი ამის ისა რა, ანუ როგორ აკეთებს მანქანას რა. ჩქარა უცებ. რაჩქარა ბიჭო. ერთი ორი თვე ხო უეჭველი ვიცოდი რომ ვერ დაამთავრებ და რა იქ მაისში ვიცოდი რა. რეზოს წეობნება, ანუ სადღაც 20 მაისი ვთქვათ რა, ბოლო ზარი რა და 17 მაისს ეუბნება რეზოს რომ სამი დღის საქმეა ბრატ, მეტი არა. სამი დღის საქმეა. ეხა სამი არის დღის საქმე მქონდა დარჩენილი. ხო, რანაირად? ეხა არის 11 დეკემბერი. კარს მოგვადგა ახალი წელი და სამი დღის საქმეა, ძმაო. ეგრე მქონდა დარჩენილი. თავისთავად არავინ გედავება. პროსტა იმის მერე ბევრი რიგმა შეიცვალა. თქვენი მცირედ კომენტარი. რაზე? აი ზოგადად გამოუვა არ გამოვა, აი სულ ტყილა რატო შლის ეხა ამ ყველაფერს? გამოსული არის. მოხედავ ჩუმადა ვარ უკვე. რაყა ჩუმადა ვარ, არაფერს არ ვეუბნები, ესე იგი გამოდის. ესე იგი კარგად აკეთებს. კარგად. ამ მაქანაზე ეს ბევრ რაღაცას დაიბრალე თავის თავზე, ესე გავაკეთე რომ არა. აქ ვითომ ეგრე? მიმიწვის. რა თქმა უნდა, ზოგადად იქ ეგრე ხდება რა. კადრს მიღმა. გამოდის მერე YouTube-ზე და ასნა ბაზარი არა. გავაკეთე ის გავაკეთე. ი ბატონო. ვინ რომელი გამოდის? შენზე არ ვლაპარაკობ სხვაზე კაცი. შენ ეხა იმ ვიდეოზე ხმა არ დამადებინო. რომელ ვიდეოს? რაც მიდევს. უი. აქ რა კომპრომატები იწერება? ხო. კაროკას რო ვაწყობთ? აა, ზვანარია რა დაად. აჰა. მე ვიცი ვინც გაიტისკება. კაი, ხო ერთი გაიტისკება, მაგრამ შენ სულ გაიტისკები. ოფა. ანუ ყველა ერთად ვიტისკებით თუ რა ხდება? მე არა. აბა დავიწყე ხანდელი ჩეპი არ მოგივიდეს ხა. რა გაგიჭარდი? ხო შეიძლება ეს პატარა შლანგი გადაატარო. შლანგი გაუკეთე და ეს დიდი რაღაცა გამოატარა იმაში. და არ იტევო. უწვალებდა ცოტა. ცა თვითონვე აღიარა, მაგრად გავჩეკეო. ხო თან დააკომენტარე რა. ბიჭო, აქ თავისი ქართული გასაზრონი აი. კი ბატონო, კი ბატონო. ეხლა ეს მე უნდა ავირჩიო რომელი მხრიდან გავაზვრინო. დაჟე არჩევნის საშუალებაც გვაქვს? რა თქმა უნდა. აა და ხმა ვის მიეცი არჩევნებზე? ხმა არჩევნებზე მივეცი იმას. ეწამე. ანუ ეს დაბლა გამოდის? არა. იგივე გააკეთე. მაგას ვიცახდი. არ გავაკეთე იგივე. იგივე გააკეთე. არა, ნახე ხა აქ რა გავაკეთე მე. ოპა, აბა რა გააკეთე ერთი. აი. აა, ბაზარი არა. აი. შე სანდოთ არის მან დამაგრებული? თუ გერმანიის გზაზე აწეული უნდა ყავდეს და პირიქით, გერმანიის გზაზე ლოურაიდერი იქნება. იცი რა არის ლოურაიდერი? მე ასფალტზე რო გდია? ხო. ხო და ეგ არ გვაწყობს მერე. რატო მაგარი ასწორებს? არა, კარგი იქნება თუ შენ სალონიდან გააკეთებ მაგას და არა თვითონ. სალონიდან კი არა, ტელეფონიდან ესე. და შე? ხო და ანუ ტელეფონი ხო სალონში იქნება და სალონიდან რა ესე იგი რა. ეს ყველა სიტყვაზე გეკიდება მოკლედ რა. ტელეფონის დამტენი 1 2 3 ცალი წაიღე მაინც. ტელეფონის დამტენი სხვათა შორის წინაზე მე ერთ-ერთმა მეგობარმა გამატანა ისეთი რომ მთელი კვირა შეგელო ტელეფონი გეტენა პრობლემის გარეშე. ხო არა. მოიცა ეგ როგორ? ეგ როგორ? როგორ? ხო, აი როგორ ხდება ეგ? ერთი კვირა როგორ უნდა ტენო ეს? პოვერბანკი გამატანა 150,000 ქონდა ის. და რა ქვია მაგ მეგობარს? მიშკა. მიშკას მოკითხვა. უარტას აკუმულატორი იყო. ტელეფონი ჯიბეში კაბელი და უკან 20 კილოიანი აკუმულატორი ზურგზე. ო, რაღაც გაჯორდა, არ დგება. არა, კარგი. არ მივძაბავ რა ეხა. ხვდები რა ხალხს რა, თორე ესე უინტერესოა. всё. ის მეორეც მოკლე გაქვს? ა? მეორეც მოკლეა? ეხა ბევრი დაგიწეს მან ხელით მოგერგო და ცერა წავა. აი. ვერ წავა. არა ძალადობას. ეს ეხლა აგე ქარხნული ნახვრეტი. აი ეს არის ქარხნული ნახვრეტი. ქარხნული ნახვრეტი რა თქმა უნდა. ბოშ, რაღაცა ჩანს. ეს იცი რა არის? ეს გნიდამ შალიკამ დამიდო კადრი რომელიც ვთხოვე რომ არ უნდა დაედო. ხუდადოზე ჩემი აქილესის ქუსლი, ჩემი გულის ტკივილი რომ მოხდა, ის რიცე? ხო. ისე მაგრად კი მოწყდი მაგარი სანახავი იყო. ეს არის იქაური დირკა და არ ვაკეთებ რომ ეს უნდა მახსოვდეს. რა თქმა უნდა. სურათი რო გადავუღო და ამობეჭდო და ეს გააკეთო. არა, მე ვიცი რა ეს არის. ცოლის საბადაშუათ არის მოსული, მაგრამ თავის საქმეს აპყრობ. თავის საქმეს აპყრობ. აგე, ნახე რა გაიდირკა არის. ხო, ბიჭო, თავის ქარხნული მეთქი, მანდ არა, აგე. აჰა. პატარა და მუშა. რაღაცა სერლო აუცდა მაგრამ. არაფერი არ ამეჩნდა. რაღაც სვერლო აუცდა. რა სვერლო მე ბაგაჟნიკში სვერლოს რა უნდა? აი აგ რა დირკა არის ეს, მე გადავ. ვერ ხედავ თან ბეშუმიცა აქ ბიჭო. ესე იგი ადრე აგიცდა. მე აღარ მოძრო. აგე გააკეთე, აი ეს გაფრიტე. რა უნდა გაფრიტო ბიჭო, აგერ არის. ეს რამის სასმასკი არის, რამაში შედიხარ ამით? რა რამის აზრად ალახებში დადიხარ თუ უფრო უდენი არის. ბიჭო, აგერ ძმაო, აი, რამის რამები სასმასკი. არის ყველგანა, გე, რა გჭირს ბიჭო, აგერაც. და რას უშვებ? წაოცი. აგერაც აქ, მოდი აქა, ხო, აგერაც აქ. აგერაც, ყველგანა აქ ეგ. ყველგანა აქ. რამაში რომ ჩაასხა მოვილი, ბეშუმი და ეგეთი რაღაცეები. გერმანელები ფიქრობდნენ, ბიჭო. აი ეგ, მიგიღე. მე ვასწრება, როცა მართალი ვარ იმინა.